Ქართული ენის დღისადმი მიძღვნილ კვირეულის ფარგლებში დღეს პირველ საჯარო სკოლაში კონკურსი ჩატარდა. მასში მონაწილეობა ყველა საჯარო სკოლის გუნდმა მიიღო. ქართული ენის დღე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღია ქართული ხალხის ისტორიაში. ამდენად ამ თარიღს ყოველწლიურად უკვე მერამდენი წელია ამ კონკურსთან და ამ დღესთან დაკავშირებით ტარდება პირველი საჯარო სკოლის ინიციატივითა და ხელმძღვანელობით საქალაქო კონკურსი, რომელშიც მონაწილეობს ყველა სკოლა. კონკურსის დაფინანსება ხდება უკვე მეორე წელია ქალაქის ადგილობრივი თვითმმართველობის ინტელექტუალურ კონკურსში 11 და 12 კლასის მოსწავლეები შეეჯიბნენ. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის და ასევე თითოეული სკოლისთვის, რადგან ხდება როგორც ქართული ენის დონის ამაღლება, ამავდროულად მოსწავლეების ჩართვა სხვადასხვა ღონისძიებებში და ამით მათი ძირითადად წინა პლანზე წამოწევა. მათი ცოდნის და ამავდროულად იმის, რასაც ისინი აკეთებენ ყოველდღიურად სკოლაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს ხელშეუწყობს ქართულ ბავშვებში ქართული ენის ცოდნის ამაღლებას და ესე სახალისოა და ყოველ შეძლებას საშუალება. განსაკუთრებით აბიტურიენტებს რომ წინასწარ შეამოწმოს თავისი ცოდნა და გამოსცადოს საკუთარი თავი. ინტელექტუალური კონკურსი პირველ საჯარო სკოლაში 2007 წლიდან ტარდება.